მოკლედ, აი ეს გავაკეთოთ. აი ეს მაგრად მიყვარს ჩაისთან. რა, პროლოგი? უი. რა ვიცი რატი, მე პეროგი წავიკითხე. კარგი, მიდი დავიწყოთ ახლა, აბა. ესე იგი, ვაკეთებთ მოკლედ. ხო. ქათამი. ტრადიციული არ გვინდა. იხვი ბანალურია არ გვინდა. შემდეგ მწყერი პატარა არატი. კარგი რა. და ეს აი გნოლი, გნოლი ტომატის სოუსით. აი ეს გავაკეთოთ. ხო. კარგი რა პაატა, გნოლს დიდი ხანი დაჭირდება რა. რა დიდი ხანი, რატი წერი, აი საათი და 25 წუთი. საათი და 25 წუთი, პაატა, კარგი რა, საათი და 25 წუთი, მარტო თოფის ყიდვას უნდა, მერე ტყვიები უნდა იყიდო, მერე ტყეში უნდა წახვიდე, მერე გნოლები უნდა იპოვო, სად იპოვო ეხლა გნოლები მე? ყორღანებში რატი? ხო. ყორღანებში სადა? ხო, ყორღანები, იქიდან არ ფრინდებიან გნოლები, ყორღანებიდან. კარგი რა პაატა რა. და თოფი კიდე ჩემ მეგობარს აქვს და გვატხოვებს დრო, არ დაგვეკარგება მაგაში. კარგი, როდის შენ მეგობარს ვეტყობები? კარგი ვიხუმრე. რა იყო, რა მოგივიდა ხო? რა უნდა ისე გნოლის მოკლას, რა ვიცი მე. მოვისმინე, უგნოლოდ რო გავაკეთოთ გნოლი ტომატში, ჰა? მომეცი რა ჩემი წიგნია რა. გვაქვს, რა არის? ჩემი წიგნია მომეცი. ჩემი სახლია მომეცი. ხო, მიდი რა მშია რა პაატა. კარგი, კარგი, მოკლედ აი გადავწყვიტე, აი ეს გავაკეთოთ, ინგრედიენტები გვაქვს ყველაფერი, დიდი არაფერი არ ჭირდება. მოკლედ დღეს გვექნება რუმინული ჩიჟი-პიჟი. ხო. რუმინული ჩიჟი-პიჟი და ჩვეულებრივისგან რისგან განსხვავდება? ჩვეულებრივს დაფნა აქვს და ამას არა. დაფნა გვაქვს? გვაქვს, მაგრამ არ უნდაო. კარგი, აბა, რა გავაკეთოთ? კარგი, არაფერი, დაასხი. ზეთი არის. არის, კარგი, მაშინ ხახვი წვრილად დაჭრილი. არის წვრილად დაჭრილი. ოპა, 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 კვერცხი, კვერცხი დაახალე, კვერცხი, მიდი, ცოტა მოუვლი, კვერცხი დაახალე. ეგ არის. ეხლა მარილი გემოვნებით. მაიცა, შენი გემოვნებით არა რა პაატა რა. რა გინდა რა? გასეჩი ამ პერანგს ვერ გავიგე. სხვათა შორის ხვალ ამ პერანგით მივდივარ შეხვედრაზე. სად? 1982-ში? რა დაახალო რა შენი გემოვნებით. მოიცადე ერთი წუთი მარილი ჩემი გემოვნებით გაიციე. ეყოფა. საკმარისია. აჰა, ეგ არის. აბა მიდი. აჰა. რა ვიცი, ნახე, აბა რაღაცას რა ვიცი, მე მგონი ცუდი არ არის. რაღაცას გავს, ხო იცი? შენ პერანგს პაატა. ნახე რას გავს რა პაატა, არა და სურათში რა კარგად გამოიყურება კიდე. ხო და ადექი მერე შენს და დაიდე სურათი, ეგ ჭამე და სურათს უყურე. დე, აღარ მინდა კარაქიანი პური რა. არა, ჭამე და ჩოგბურთში ვერავინ ვერ მოგიგებს. ეგრე, მაშინ ლაშაბიძე პირველი ჩოგანი უნდა იყოს. შენ ჭამე მან თუ ჭამ რაღაცას, რასაც ჭამ. ისეთ ეკლა, იცი რა მაგრად თამაშობს ნიკა ჩოგბურთს? მართლა? კი, კედელი ძლივს უგებს. აი ელენე, ძალიან გემრიელად ვივახსმე, დიდი მადლობა. ისე ყოჩაღ ელენე, ძალიან გემრიელი იყო ეს შემწვარი კვერცხი. რა კვერცხი, თეკლა, შენ გონია ეს კვერცხია? უი დე, მაგ საჭმელზე გამახსენდა. დღეს ბიოლოგიის კაბინეტში წყალი ჩამოვიდა და რემონტი დაიწყეს. მასწავლებელმა გვითხრა რაღაც ნივთებს გაგატანთ სახლში შესანახათო. აუ, გეხვეწები ბაყაყს წამოვიღებ. ნიკა, ბაყაყი არ მომიტანო სახლში. არა, ცოცხალი კი არა, მკვდარია. უბრალოდ შუაზეა გაჭრილი და ქილაში დევს. ნიკა, ბაყაყი არ მომიტანო და სხვა რაც გინდა ის მომიტანო. მართლა არ მოიტანო ის ბაყაყი, თორე შეიძლება საჭმელში უკრას და გვაჭამოს თუ აქამდე ნაჭამი არა გვაქვს, რა ვიცი. შუა სემესტრში რა დროს ბიოლოგიის კაბინეტის რემონტი იყო? მეც მაგას არ ვამბობ, გაერემონტებინათ მათემატიკის კაბინეტი. ხო, წავედი მე უკვე გვიანია და აუ, თეკლა არ წახვიდე რა და ხვალ ერთად წავიდეთ. ახალი ფილმი იწყება, ძალიან მინდა რომ უყუროთ და ერთად უყუროთ და თანაც პოპკორნიც მაქვს. აი ელენე რა არის, იცი ხვალ სამსახურში რაღაც პრეზენტაცია გვაქვს და მინდა რომ სხვა რამე ჩავიცვა. ჩემ ლურჯ პიჯაკს გათხოვებ. წამ. ეს ხო და ზუსტად მაგ ლურჯი პიჯაკის გამო მინდა სახლში წასვლა ჩემთან არის. თეკლა, თუ არ გინდა რომ გაგიბრაზდე ჩემი ლურჯი პიჯაკი შენთან რომ არის სახლში, მაშინ მოდი და ერთად ვუყუროთ ფილმს. მოდი რა. ხო, კარგი ვუყუროთ. და რა ფილმია ელენე? მოჩვენებებზე ლაშა, ხო იცი როგორ მიყვარს ფილმი მოჩვენებებზე. ხო და მალე დაიწყება? კი. ისა, ელენე, არ გინდა სანამ ეს ფილმი დაიწყება, ჩვენი ბავშვობის კასეტას ვუყუროთ, რაღაცა კარგ ხასიათზე დავდექი და მომინდა. არა, თეკლა, ეხლა დაიწყება მალე. მე მივხვდი შენ რატომ არ გინდა ამის ყურება. მსუქანი იყავი და იმიტომ. ხო, აი ლაშა კიდე გამხდარი ბიჭი იყო და უყვარს ამ კასეტის ყურება. ხო. არა თეკლა, ეგ რა შუაშია? გითხარი მალე დაიწყება თქო და მე მსუქანი კი არ ვიყავი, ეგ უბრალოდ კამერა მასუქებს. აჰა, მაშა უთხარი მსუქანი რო იყო. თეკლა, ჩვენ შევთანხმდით, არ დავცინებ, არ დამცინებს. ხო. აჰა. რა დასაცინია ეხლა სიმსუქნე, რა დასაცინია? იწყება. ნიკა, წადი დაწექი, დაიძინა. საშენო ფილმი არ არის. რა არ არის საჩემო? ვერ ხედავ, გოგო მიდის ველოსიპედით და ხელში უჭირავს პეპლების საჭერი ჯოხი. მე მგონი სათქმენო არ არის, წადით თქვენ დაიძინეთ. აი ის მოხუცი კაცი რა საყვარელია გარბის. ნიკა, კი არ გარბის იმ გოგოს მისდევს მოსაკლავედ. წადი დაწექი, არ არის საშენო ფილმი. ვაიმე თეკლა, დანა დაარტყა. დანა? დანა კი არა, ნანა, წადი დაიძინე. აა, ნახე, იცი რა მაინტერესებს? თუ გეშინიათ, რატო უყურებთ? მე ლაშა. ხომ უნდა ვნახო როგორ მოკლავენ მოჩვენებას. მერე რომ დამესიზმრეს, ხომ უნდა ვიცოდე როგორ მოვიქცე. აა, კი, უნდა იცოდე, უნდა იცოდე. ისე ელენე, ამის როგორ გეშინია? შენი გაკეთებული საჭმელების არ გეშინია, ამის გეშინია. ისა რატი გააღე კარი. პაპა მიჭირავს პაატა. მე კიდე ხელები მაქვს დასრული. აბა, სად გაქვს ხელები დასრული? აი დასრული მაქვს და რა ვიცი აბა. მიდი, გა. ეხლავე მოვდივარ. გამარჯობა. გამარჯობა, რა სურნელია ბიჭებო. მე და ორი ბიჭი ცხოვრობთ და ვერ იტყვი ქალის ხელი აკლიაო. ეს რა გაგიკეთებიათ? მაგარი ტიპია. სულ აქ არის და ქალის ხელი როგორ დააკლდება მითხარი. ისა მარილი თავისი გემოვნებით უქნა და გასინჯეთ აბა. ხო, რუმინული ჩიჟიბიჟი, აბა როგორია? რა არის ქალბატონო? გემოვნებით მარილი უქენი ნიშნავს, იცი რას, რომ ჩაყარო მარილი და არა სოდა. ე, კარგი რა, პაატა რა. ხო გითხარი მარილი არ უქნა მეთქი არა? და მარილი არც მიქნია, რატი სოდაო. სოდა, სოდა. არა უშავს, ბიჭებო, ნელ-ნელა დაიხვეწებით. ჩემი მზარს ისეთი ხელი აქვს უნიკალური, ისეთ საჭმელებს აკეთებს, მაგრამ ისეთი ზარმაცია არასოდეს არაფერი არ გაუკეთებია. რა ვქნათ ეხლა? რა ვჭამოთ? იცი რა, როცა არ ინერვიულოთ ბიჭებო, გნოლი გაქვთ? გნოლი არა. რა ვიცი, ჩვენ რუმინული ჩიჟიბიჟის ვაკეთებთ. ვაიმე, რუმინული? დიახ. კარგით, მაშინ აბა თავიდან დავიწყოთ, ხო? მე მოგეხმარებით. დავიწყოთ. კვერცხი? კვერცხი გვაქვს. კი, მომეცით? აგერ არის კვერცხი. ერთი ეყოფა, ერთი მე, ესე. ტომატი? ტომატი ტომატიც გვაქვს. აბა. უი, ეს რა ცოტა, სხვათა შორის უტომატო ძალიან კარგია. ეხლა ბროწეული. ბროწეული და დაფნა გვაქვს, მაგრამ არ უნდაო ესე წერია. არ უნდა და მე მინდა. ესე იგი ბროწეულს წაუღებ ჩემ ემზარს ხელის ტკივა და გაუკეთებ ძალიან კარგი ყოფილა ამის კომპრესი და რუმინულ ჩიჟიბიჟის თქვენც კარგად გააკეთებთ. კარგი. კარგად. კარგად. დიდი მადლობა დახმარებისთვის. კარგი რა, კარგი რა. ჩაი დაასხი ისევ ჩაი დავლიო. ხო, რა ვიცი, ისე წამიკითხავს, რომ სოდა კარგიაო ჯანმრთელობისთვისო და ხო არ მეჭამა ისე. მოდი რატი შეუნახავ, მე ხო ჯანმრთელი ბიჭი ვარ და ისა რატი მე არ მშია წავა დავიძინებ და რა ვიცი ის. რა გენაღვლება რა. მაინც თუ ის რა ქვია, ეგრე თუ არ მოგეწონა, დაფნა გვაქვს და ის მოვაყარე. კარგი რა პაატა, კარგი რა, რა გენაღვლება მე მშია, დავჭამო ეხლა და იქნება და მოუხდა ეს ცოდა, ჰა? ვაიმე პაატას საფულე, სად დადებს ხოლმე რა პაატა რა, რა მოგივიდა რა. დავრჩი მშიერი რა. ალიო, ჯემსონ, გნოლი ყავს? არა, თოფი? კაი რა, კაი, ხო, ციცარი არა, ჯემსონ, ციცარი არა. გნოლი. ყორღანებიდან ფრინდებაო, ყორღანებიდან. ვაიმე შეახტება ეხლა, ვაიმე არ შეიძლება. ყველა შენ რო შეახტება გითხარი. შეახტა. კარგი რა ლაშა რა, კარგი კიდე ეს გვინდა ამ ხალაკას თავში ჭკუა არა გაქვს. კარგ ხასიათზე ვარ ელენე და ვერ თოვი რა ვქნა. ჰა ლაშა გინდა ცუდ ხასიათზე დაგაყენო. ვერ დამაყენებ ცუდ ხასიათზე ელენე, ვერ ხო. სამსახური არ გაქვს. ხო. ისე ელენე, შენ ის მეორე პიჯაკი ხო გაქვს? ხო, მათხოვე რა. თეკლა, ეხა ის მეორე პიჯაკი უნდა გათხოვო? ის ელენე ვეღარ წავალ აბა სახლში მეშინია და. ვაიმე თეკლა, ამას წეღან თავი არ მოაჭრეს? ხო, ხომ რა ენაღვლება, მოჩვენებაა და ამოუვიდა. ლაშა, კარგი რა, კიდევ ეგ გვინდა. მოიცა რა უთხრა რაო? რა უთხრა და მზეზე კვდებიანო. მზეზე კვდებიანო? აი რატო შედის ეხლა ეს კაცი ხო იცის რომ იქ დახვდება, გამოდი. ვაიმე დედა. იცი რა, თეკლა? მე აღარ მეშინია. არა, ფილმია, რეალობა ხო არ არის? რა არის იცი ლაშა, ელენეს კი არ ეშინია, მე მეშინია და ჩემთვის გეუბნება. აა. კარგი, მორჩა, მეც აღარ ვის. კარგი. ელენე, მე ვიცი. სკამი. ხო, აბა რა, მოიცადე? დროს. შემოაგდებ. ვაიმე, ვაიმე. აჰა. ერთი მოჩვენება მოვკალით. სახლში მოჩვენებები აღარ გვყავს. ამ ფილმის კიდე აღარ გვეშინია თეკლა, ფილმია ბოლოს და. არც მე არ მეშინია. შეგაშინე? ჩემ ყოველს ფოთლებს ვაცლიდი უბრალოდ. რა არის იცით, ერთი ასეთი იაპონური ლეგენდა არის, წითელი დრაკონის ლეგენდას ეძახიან რა და ამ ლეგენდის მიხედვით ხო, ღამით სავსე მთვარეზე ყვავილს თუ ფოთლებს შემოაჭრი. აი მე დედა. ამ ყვავილთან შეიძლება დრაკონი მოვიდეს. ეხლა ხო სავსე მთვარე არის. ხო. ხო და მეც ვაცლიდი. კარგით გავალ ეხლა მე და ეს დრაკონი თუ მართლა მოვიდა, დამირეგეთ, კარგი? ჩემი ნომერი ხომ გაქვთ? არა. კარგი. ისა თეკლა, ჩაკეტე. ხო. თეკლა, მიდი ჩაკეტე კარი. ელენე მეშინია. ერთად ჩავკეტოთ, გეხვეწები. წამო. ვაიმე. 5 7 7 20 18 21. ე სალომე, საფულე როგორ დამრჩა სახლში რა, არი ვერ გავიგე რა. საფულის დარჩენა იქნებოდა ეხლა, ჰა. აი რო არ დამრჩენო და არ მოგვიწევდა ეხლა ამ სიცივეში ნაყინის ჭამა და აი იმ რესტორანშიც დაგვპატიჟებდი. ხო. რა კარგი იქნებოდა. სიამოვნებით დავლევდი ცხელ ჩაის. და ყავას და კიდე ნამცხვარს და მოიცა, ძალიან ბევრ რამეს ნუ აიღებ, ცოტა სიძვირია იქ. რა იყო? ნაყინი. აა, დამეწოთა. არა უშავს, რა გინდა, ცუდად არ არის, ძალიან ამოვარდნილიც არ არის, ხო? ხო არ გცივა? რა ვიცი, ძალიანაც არა. მოიცა ეხლა რა ძალიანაც არა, გამომართვი, გამორიდებული ხარ სალომე, რა გჭირს, რა იყო? მთავარია არ გამიცივდე ჩემი ფისუნია. მოიხურეს. რა საყვარელი ხარ პიტ. ხო, აი ეხლა ის დაცვა რო არ იდგეს იქ, იმ ყვავილებსაც დაგიკრებდი. რა რომანტიულიც. ხო, რა ვიცი, სალომე, თუ ძალიან არ გცივა, მოდი ამ კურტკას მოგაშორებ. იმიტომ რომ ძალიან მძიმეა, რა მორიდებული ხარ, ვერ იტყვი, ნახე რა სიმძიმეა მეც, აი ესე ძლივს, ესე მაწובה მხრებზე. კარგია რა აქ, რა ვიცი, რას იტყვი. ხო, რა ვიცი. ხო, მიყვარს თბილისი მარტში. ცივა, ქარია. აი ლოთები არ ახსვავენ. აუ, არაყი. აუ, რა მე მოვიფიქროთ რა. ან სადმე წავიდეთ? წავიდეთ, მაგრამ წამოდი, თუ გინდა ზოოპარკს შევხედოთ, რა. სხვა რამე მოვიფიქროთ. სხვა მოვიფიქროთ, რა მოვიფიქროთ? იცი რა ვქნათ? აბა. აღმაშენებელზე გავისეირნოთ. კარგი აზრია გავისეირნოთ, მაგრამ ეგ ფასიანი ხო არ არის? არა, რა ფასიანი. არა, ხო, კარგი მაშინ წავიდეთ მართლა, რას ვიჯექით ამდენი ხანი, რას ვიყინებოდით, ვერ გავიგე. არ გვინდა ეს ნაყინის რა გვინდა. ისა სალომე, რა უნდა გითხრა, იცი? ხო, ჩაიქცი. შენ ძმასთან რატისთან ცოტა მეუხერხულება და მოდი რა უთხრათ ჩვენი ამბავი, ჰა? აუ, ხო, პეტო, მეც მინდოდა მაგის თქმა. ხო, მოდი უთხრათ. ასე ვეღარ გავაგრძელებ. კი, უნდა უთხრათ და უნდა უთხრათ. სანამ რატის ვეტყვით ისა მაგარი ტიპი ვარ, ავიტეხე რა ნაყინი ამ სიცივეში რა. ან ის ბამბის ნაყინი მაინც აგვეღო, ბევრიც არის და იაფიც არის რა. წამოდი, წავიდეთ, წამოდი. აი, რას აკეთებ, ელენე? საჭმელს ვუკეთებ ნიკას. ვაიმე, ისეთი ცუდი სუნი იყო, მე მგონა სარეცხს ხარშავდი და გამიკვირდა. თეკლა, როგორ გეძინა? აი მე რა ვიცი ელენე, ისე მეშინოდა მთელი ღამე ის ფილმი რომ ვნახეთ, მთელი ღამე ვერ დავიძინე და თვალები მაქვს ჩაშავებული. ისე ელენე, შენი კრემისფერი პიჯაკი მათ ხოლმე მოუხდება თვალებს. თეკლა, გააფერა. ვაიმე, რა მოხდა? ნიკა, რა არის ეს? ხომ გითხარი გუშინ ბიოლოგიის კაბინეტს არემონტებენ ხო? ხო და მასწავლებელმა ასეთი რაღაცები გამოგვატანა შესანახად. ნიკა, მერე სხვა რამე ვერ წამოიღე? რა უნდა წამომეღო? თემუკამ თაბაშირის ტვინი და თვალი წაიღო. რეზიკომ კიდე ნახევარი ზღარბი. ნიკა, კარგი ბიჭი ხარ ეს რომ წამოიღე. მოკალაც ზეზვა ძალიან მორიდებულია. ხო, ხო. ზეზვა ქვია? კი, მე დავარქვი. გაიცანი ზეზვა, ეს დედაჩემია. გამარჯობა. აი ეს ნიკა, ქალია თუ კაცი? კაცი, ზეზვა. რო იცოდე ესეც თავადი იყო. გელოდა, გელოდა და რომ არ მიხვედი, აი რა დაემართა. რა ისა შეიძლება ხელი მოვკიდო? ნამდვილი ხომ არ არის ნიკა? არა, ნამდვილი. გამარჯობა თეკლა. ვაიმე გაინძრა. ვაიმე გამარჯობა ზეზვა. ვაიმე რა საყვარელია ისე. ვაიმე. აბა ვინ არის? აბა ნიკა, აბა თუ მიხვდები. ჰაიმე, აბა ვინ არის? პეტო. ყოჩაღ და ის თეკლა ცულად გამომყევი თეკლა. და აბა ეს ვინ არის? 1993 წლის 23 თებერვალს ვითამაშე გოგიტა დათუაშვილის პიესაში უკანასკნელი თივა. ფრიდონი. ყოჩაღ. ფრიდონი კი არა, ფრიდონი ბიძია. ნიკა, პური რო გთხოვე, რატო არ ამოიტანე? აა, ფული არ მქონდა. უბრალოდ შენ კი მომეცი ფული, მაგრამ ზეზვას გადავუხადე ავტობუსში და აღარ დავრჩე. ზეზვას გადაუხადე? ხო, ვიღაც ქალმა თქვა რას გვიშვება ეს მთავრობაო და ადგილი დაუთმეს და აბა რა მექნა. აბა სალო, შამპანურს ხო დალევ? იყოს არ მინდა. რას ქვია არ გინდა, ეს უბრალო შამპანური კი არ არის, ამას ახალი წლის მერე ვინახავ. ხო. კარგი, მაშინ დავლევ. აბა რა, ეს ისეთი შამპანურია, რომ ეს ისეთი შამპანურია, რომ ეს ისეთი შამპანურია. პრინციპში დიდი არაფერი შამპანურია. ხო და მოდი არ მინდა, ხო? კარგი. კარგი რა, ნუ წუხდები. აქ ისედაც კარგად ვარ, თან ძლივს გავთმი. რატო სალომე? ჰა, პარკშიც ხო გათმობდი ჩემი ჩახუტებით. ხო. ხო, მერე არ გინდა რომ კიდე ჩაგეხუტო, ჰა? ანუ თუ დაგცხავ მეთქი მე ლოყა ჯერ კიდე ცივი მაგ და ცივი გესიამოვნება გაგმიდები. ხო ვაიმე, მოიცა, რატი ჯერ არ უნდა მოსულიყო, რა ხდება, ვინ არის ნეტა? მიდი, ნელა, ჩუმად, ნახე, ჩუმად. ვაიმე. ვინ არის? პატა რატია? რატი? ვაიმე, რატი? პატა! პატა, რა შვები? უი, მე მგონი პირიქით უნდა გვექნებოდი. თუ კი აიღე დროზე. შედი, არ ნერვიულობ, შედი. მოვდივარ. ისა რატი? მოიცა შიშველი ვარ, არ შემოხვიდე. რა შიშველი? გაცვია ვხედავ რა. ხო, მაგრამ ეს პერანგი ისე ლანდავს პრინციპში შიშველი ვარ. გააღე რა, ნუ გავიყინე პატა რა მოგივიდა. შემოდი მე, რა. შემოდი მე. შემოდი პატა რა. აჰა, გავაღე. ეხლა დახურე უბერავს, რა მოგივიდა? წეღან არ უბერავ და გააღე დახურე, აჰა, გავხურე. გააღე დახურე. ვინმე ისე ყიდავს გარეთ, როგორც იტყვიან ძახს არ გააგდებენ ქუჩაშიო რა. მართლა ხო? ოიმე. ისა. რა ამ ფურთუქს გავიტან აივანზე თორე რას გავს კი არ უხდება აქაურობას ნახე რას გავს შეხედე. აივანზე გავიტან ხო? პატა. ელოდები ვინმეს? არა რატი ვის უნდა ველოდებოდი? ეს შენთვის მოვამზადე ეს ყველაფერი. შენ სულ გაუბერე, ხო? სულ არა. გიგა, მოდი ჭამე. ზეზა, მოვჭამოთ. ისე უნდა მოგასუქო სკოლაში რომ მივალთ ვერ გიცნობ. ნიკა, ეგ აქ არ მოიტანო, მომაშორე აქედან. მომეცი. აი. ჩუმად ესმის. შეხედე რა საყვარელია, როგორი თვალები აქვს. თან სულ მინდოდა უფროსი ძმა რომ მყოლოდა. წავიღეთ, მე შევიტან ამას. აი, დიდი მადლობა, რა გალანტური ხართ ბატონო ზეზვა. ყველას ასეთი ჩონჩხი აქვს თუ ლაშაბიძიას მსუქანი ჩონჩხი? ლაშაბიძიას მსუქანი და ზარმაცი ჩონჩხი. გამარჯობა. სახლშია ლაშა? არა. კი, სახლში, აი ოთახშია შევბრძანდით. დიახ, ხო. კარგი. ლაშა, შევბრძანდით. არა. ვაიმე! არა, არაფერი ნიკასთან სკოლაში რემონტია და აქ გამოატანეს, არაფერი დალი. ვაიმე დედა, როგორ შემეშინდა. დედა, რო დავინახე, რო შევხედე, როგორ გავდა სტურუების რძალს. შენ რა გითხარი თეკლა? ვაიმე, ბოდიში ძალით არ მინდოდა. ანუ არა უშავს. ლაშა მინდოდა. დღეს ლიფტი უნდა შეამოწმო და უი დედა, ლიფტი უნდა შეამოწმონ და დენს გამორთავენ რამდენჯერმე და ვიფიქრებთ ხო მეზობელთან ჩამოიაროს და გააფრთხილოს მეთქი. ლაშა არ არის სახლში, ნოდარისთან არის. დღეს ან ნასვამი ან ნაბახუსევი მოვა. ლაშიკო დედა. ვაიმე, ლაშა. რა ლაშა? რა და ლაშამ არ იცის ზეზვა რო ყავს. ხო, კარგი იყო გუშინ რო გვაშინებდა, აი. ვაიმე, გოგოებო, კიდე შევალ ნახავ რა, როგორ გავს ვაიმე, როგორ გავს. ადექი ეხლა ხელები დაიბანე, რას აკეთებ? ადექი ეხლა ხელები დაიბანე, მიდი მე უნდა გასწავლო ამ ხელა ბიჭი. კარგი რა ბა. ადექი ხელები დაიბანე, მიდი ეხლა. კარგი ხო. მიდი. გამოვდი პაატა. ეს ეგრე უცბად დაიბანე რატი რა პატარა ხელები გაქვს რა. რა ვიცი. კარგად დაიბანე? ხო, ჩვეულებრივად რა. ჩვეულებრივად არ ვიცი, წადი ეხლა და საყნი დაიბანე ხელები მიდი. წადი ეხლა საყნი დაიბანე ხელები გელაპარაკე. დაიბანე საყნი ხელები. მინდა ხუმრობის ხასიათზე ხარ. რა არის ვერ გავიგე, ხო? რა არის, რა ხმაურია? გარეთ, მოიცადე ვნახავ. ის არის, რა ქვია, ჩიტი. რა ჩიტი? ღაბუა. ღაბუა? ხო, ჩიტი ღაბუა. მოდი პური დავუყაროთ, ცოდოა მაინც. არა, იყოს, მე დავუყრე, ღაბუ. აბა ღაბუ. პაატა, საინფორმაციო ნახე? არა, რატი რა ხდება? ტაკში მოვისმინე ტემპერატურის ვარდნაო მოსალოდნელი და გარეთ ნუ გახვალთ საერთოდ ვარ გვირჩევენ გარეთ გასვლას. უი, მართლა რატი? მაშინ ისა ჩაის მიუტან ჩიტ ღაბუას თორე ის პურის ნამშვენები ყელზე არ დააგდებს. რა ღაბუას კაცო, ცხელი ჩაი მოდი მოიტანე აქ ჩვენ დავლიოთ. ღაბუას, არა ღაბუ. ნუ გეშინია ღაბუა. წავა ალბათ მალე ზამთარი. ნუ ან დაიძინებს მაინც. მოდი პაატა, ჩემი საყვარელი კინო დაიწყო, მოდი რა. რა ფილმი დაიწყო რა? მოდი დაჯექი. რა ფილმია? ტიტანიკი. ტიტანიკი? ხო. მოდი. ხო, კაი, აუწიე მაშინ, მიდი. აუწიე, მიდი, კიდე აუწიე. აუწიე, აივანზეც გავიდეს, მიდი, აუწიე. ნიკა, ტელევიზორის საყურებლად გცალია შენ? მიმეცადინე, დე. ჩამაბარე. ზეზვას ჩავაბარე და იცი. რა მაიმუნი ბავშვი ხარ ნიკა, ზეზვას როგორ ჩააბარე? როგორ და სხვა პასუხობით. აი. ადექი წამოდი ჩამაბარე. წამო ზეზვა ჩავაბაროთ. დაანებე მაგას თავი. წამოდი. ზეზვა მალე მოვა. არ მაიწყინო ზეზვა. ვაიმე! ვაიმე, კარგი ზეზვა, კარგი რა, რა იცი ხოლმე ეს ადამიანის შეშინება. მოდი შენ ჩემთან წამოდი ეხლა, ვითომ შხაპი უნდა მიიღო, წამოდი ზეზვა. შენ შხაპს მიკატებ. აი ესე. უი, ელენე, შენი სერიალი დაიწყო. თეკლა შენა ხარ? ხო. გამისკდა გული, კაცო, გამისკდა გული. რაღაცა ჭამე ძალიან გამხდარი ხარ. ისა ლაშა, რა გჭირს? კარგად ხარ? არა, კარგად ვარ. კი, როდარის არ ვიყავი, არა, ცოტა კი დავლიე, ცოტა დავლიე და თავი მისკდება. ისე თეკლა, ისე მისკდება თავი, ისე მისკდება, რომ წეღან კიდაღამ გული გამიხდა, ისეთი რაღაცა მომეჩვენა მან. აი, მოგეჩვენა? ხო. აი. აი მე, თეკლა, გეხვეწები, მოდი ამომიტანე რა. კარგი ლაშა რა, ეხლა არ ამოხვედი, ამოგეტანა შენ. რა ვიცი, დამავიწყდა თეკლა. უი, ლაშა, მოხვედი, ნახე ნიკამ რა მოიტანა სკოლიდან. აი ის ბაყაყი ხო? არა, არა, სულ ათიანები მოიტანა. სულად წამოდი ელენე, წამოდი, ათიანები ის იმდენი რომ რა ვიცი. მართლა? ყოჩახ ნიკა, ყოჩახ მომეწონა. ხო, ისე ცხრიანი და ერთი ბოთლი ლუდი რომ მოგეტანა, ძალიან გამიხარდებოდა. ანუ ეხლა ერთიანი რომ მიგეღო და ცხრა ბოთლი ლუდი მოგეტანა, ეგ თლათ უკეთ. არა, უკვე ძალიან ნერვიულობ მაგაზე და შევალ მე და შედი, შედი. აუ, თეკლა ცოდოა რა. არა, არა, ელენე, ჩვენ არ ვიყავით გუშინ ცოდოები, მთელი ღამე მოჩვენებები მესიზმრებოდა. ხო, ნიკა აბა, მიდი ზეზვა აბაზანაშია. მიდი. არც ერთი არ ჩახვედით ლუდზე, ხო? ოხ, რა ზარმაცები ხართ. ზარმაცები ვარ, ზარმაცები, ხო, ხო, ხო. გაიყო, ლაშა, იქ ნიკა. სიბა. ხო, ნიკა, შენ სხვა რამე დაინახე? სხვა რამე ნიკა. ნიკა, კი, ხო და მე დაუძახე ნიკა. ხო. ხო, ეტყობა წინა ასვები ვერ გაიგეთ, ან არ ვთქვი, რა ვიცი. ლაშა, ხო. ლუდი მოგიხდება შენ. არ მინდა დღეიდან აღარ ვსვამ. ერთი წუთი. ერთი წუთი დავრეკავ მე. ალო. ნოდარ, რა ღვინო გქონდა ეს, ჰა? არა, ხო, კარგი იყო, კი, კარგი იყო, მაგრამ მაინტერესებს უკვე ჩვენება ხო არ ქონდა რამე. ხო, კარგი. რატო და მოვედი სახლში და აუ, თეკლა ცოდოა რა. არა, ელენე, არა. ეხლა შევიტან ზეზვას იქ. თეკლა ცოდოა, გული დაუსკდება. არ ღიადარებ. აუ, მაგრამ ერთიც და მართლა რაც მოგცა მასწავლებელმა იმას ჩაგაბარე. ხედე ერთი ამას. აა, სოკოს ბრალია ვითო, ჰა? ნიკა. მართლა შენ იყავი აბაზანაში წეღან? კი, ვიძია. კარგი, შე ვარ მე. შევალ ხო? თეკლა, არ გეხვეწები, ძალიან ცოდოა. არა, ერთიც და მორჩება მართლა. აი ეს. აა. ლაშა, რა დაგემართა? ლაშა, როგორ ხო, მე მგონი მართლა ცუდად გახდა. ლაშა! ლაშა! ლაშა, როგორ ხარ? ისა. თქვენ არაფერი დაგინახავთ? არა, არა, რა უნდა დაგვენახა? რა და მოჩვენება. კარგი, ლაშა რა, შენ თვითონ არ გვეუბნებოდი გუშინ რომ მოჩვენებები არ არსებობენო. არ არსებობდა აქამდე. მე ლაშა ნუ გვიხეთქავ გულს. კიდე მე გიხეთქავ კაცო გულს. კი, კი. ნიკა. მე მომაკითხეს. ხო და აბა შენ იცი ახლა. კაცი, შენა ხარ ოჯახში? კარგით რა ცოდოა, ჩემი ბუტკუჩუ ძმა ცოდო. ნუ ემაიმუნებით, უთხარით რომ ემაიმუნებით. რა არ მომაკითხეს? არა, ლაშა რა მოგაკითხეს, ნიკა მოიტანა ჩონჩხი სკოლიდან, ხო? ჩვენ ხო გული გაგვიხეთქა, ეხა შენ გიხეთქავს გულს. თეკლაც აყვა. ხო. არ ბოდიში, ლაშა ძალით არ მინდოდა. აა ხო. სად არის ნიკა? გაიცანიეს ზეზვა. ზეზვა ეს ბიძა ჩემია. როგორი ზეზვა? გაუმარჯოს. ლუდზე ჩახვალ ძმა. ლაშა, აბა აღარ ვსვამო. აღარ ვსვამ, ელენე, აღარ ვსვამ, მაგრამ ჩვენი კაცრობის ხო უნდა დავლიოთ, ხო? მე მაჩვენია მაღალი უნდა ყოფილიყო ეს წესით, კი. ბიძია, პაატამ არ იცის რომ ზეზვა გვყავს და ხო არ გავიტანოთ და შევაშინოთ, ა? აა, პაატა კარგი ვარიანტია, არა უშავს, მაგრამ ნუნუ ხო არ ჯობია, ჰა? ნუნუ იყო უკვე შემოსული და გული გაუსკდა. ბიჭო, მეორედ არ შეშინდება? რა სასაცილო ხარ, ამის როგორ შეგეშინდა? აბა. აბა როგორ შემაშინეთ თქვენც რა მაგრები ხართ რა, რა მაგრები? აქეთ ეს ჩონჩხი, იქით ის ხვლიკი. რა ხვლიკი ლაშა? ნიკას ხვლიკი არ მოუტანია სახლში. მართლა? ბიჭო, აბა აბაზანაში რა დარბოდა? აბაზანაში დარბოდა რაღაცა. აბაზანაში? ლაშა მოიცადე, არ გაახო. არ. ნაყურნო კი. ლაშა! აი რატი ტირი ხარ? არა, რა ვტირი ვარ. არა. კარგი, ხო, მორჩა, კარგი, ჰა, კარგი, ჰა, ადექი ხა, მორჩა. მოიცადე, გაიყინოს ჯერ ის ბიჭი. აუ, სანამ ეს ბიჭი გაიყინება, რატი ის გოგოც გაიყინება და ვინ გოგო? არის ერთი გოგო, რატი აქ არ ჩანს, აისბერგი ეფარება და ხო, ეგეც იყინება მერე. რატი? კარგი ეხლა, ადექი, მორჩა, ადექი, დაწექი, კარგი, რატი გეხვეწები, ადექი, მოდი, დაწექი. წამოდი, დაწექი, რატი. წამოდი. მეტი, დაწექი რა. მეტი. აუ, ამან კიდე რა მხელა ფილმი გადაიღო რა. აჰა. აქ არ არიან. ამან კიდე რა ტყუილა მოიკლა თავი რა? სად დავტო ეხლა ეს? სად დავტო? კარგი, რატი დაიძინე, დაიძინე შენ. და აღარ გამოვიდე. ხო, დაიძინე რატი, დაიძინე. სალომე, წავიდა, სალომე.